გვიხარია, რომ Blue Otter-ს ნდობას არა მხოლოდ ინდივიდუალური მომხმარებლები, არამედ დიდი კომპანიებიც უცხადებენ. ამ ვიდეოში მინდა გაგიზიარო ინფორმაცია გალფისთვის შესრულებული პროექტის შესახებ. კომპანიას სურდა ბიოგამწმედი დანადგარის დამონტაჟება ისეთ ბენზინგასამართ სადგურებზე, სადაც ცენტრალური კანალიზაცია არ არის. ჯამში უკვე 30-ზე მეტი ობიექტი დავასრულეთ. გალფმა არჩევანი Blue Otter-ზე შეაჩერა სამი მიზეზის გამო: ხარისხი, კომფორტი და მომსახურების სიმარტივე. როგორც მოგეხსენებათ, გალფს საზოგადოებრივი საპირფო არეშვაები აქვს, რაც ზრდის დანაგვიანებას. შესაბამისად, მათ სჭირდებოდათ ისეთი დანადგარი, რომელიც ავტომატურ რეჟიმში იმუშავებდა და არ საჭიროებდა ასენიზაციის მანქანის მომსახურებას. ბაზარზე არსებული პროდუქტებიდან კი ეს საკითხი მხოლოდ ჩვენს ბიოგამწმედ დანადგარებშია გათვალისწინებული. ასევე მათთვის მნიშვნელოვანი იყო მომსახურების სისწრაფე. ჩვენი დანადგარები მონტაჟის სიმარტივითაც გამოირჩევა და ყველაზე რთულ პროექტზეც კი ორ დღეზე მეტი არ დაგვჭირვებია. თუ შენც გჭირდება ბიოგამწმედი დანადგარი სახლისთვის ან ბიზნესისთვის, მოგწერე პირად შეტყობინებაში.